Hvaltpilis și საერთაშორისო კონფერენცია გაიხსნება სახელწოდებით პუტინიზმის დამარცხება. Მაკეინის ფონდის ორგანიზებით გამართულ კონფერენციას დედაქალაქი მეშვიდეთ მასპინძლობს მისი მონაწილეები საქართველოსთვის, უკრაინისთვის და თლიანად რეგიონისთვის პუტინიზმის დამარცხების მნიშვნელობაზე ისაუბრებენ. Მანამდე კი დღეს საერთაშორისო დელეგაცია საოკუპაციო ხაზთან იმყოფებოდა. Ევროპელმა და ამერიკელმა მაღალი რანგის თანამდებობის პირებმა სოფელ ოძისში საოკუპაციო ხაზი მოინახულეს და ვითარებას ადგილზე გაეცნენ. Ირაკლი ბახტაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში იმ გზავნილებით, რაც დღეს საოკუპაციო ხაზთან დასავლელი პარტნიორების წარმომადგენლებმა გააშხერეს. Საერთაშორისო დონის ექსპერტები, ევროპარლამენტარები, კვლევითი ინსტიტუტის წარმომადგენლები, ყველა გავლენიანი პირი ახლა დედაქალაქში იმყოფება იმისათვის, რომ ხვალ თბილისის მეშვიდე საერთაშორისო კონფერენცია სახელწოდებით პუტინიზმის დამარცხებას უმასპინძლოს. ღონისძიება ორი დღის განმავლობაში იქნება დედაქალაქში და მასში მონაწილეობას მიიღებენ როგორც ოპოზიციონერი დეპუტატები, ასევე მართველი პარტიის წარმომადგენლები და სამოქალაქო აქტივისტები. ძირითადი განსახილველი თემა უკრაინაში მიმდინარე ომი იქნება. დღეს გავლენიანი არასამთავრობო organizațiile tu europarlamentare bine împăpăbăt din tradiție uat odișii sau ocupații ochiazis mîm de bare teritoria ze mac dat valires mîm de bare teritoria da gaitzne ni cauru avitare ba sami şemt gom că mac media stăm comentarii ga câtesta unda iți cuasi sitrom gavleniari europarlamentare bine şes pote bazar malaven media stări mas tânda cauşire bitro mat hukuir tu ratom iți eva sacatoz nchieli suplebaru su politicas mașii rodesat chueni cuernis 80% aris ocupere bolisini pirda piram bobenro mac cu amartom ma parti amda sacatoz მოქალაქეებმა ყველაფერი უნდა გააკეთონ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნება და უნდა აღინიშნოს ისიც, რომ დღევანდელ საუბარში ისინი მედიასთან კიდევ მკაფიოდ ამბობდნენ იმასაც, რომ ხელისუფლებისა და მოქალაქეებზეა დამოკიდებული საქართველო მიიღებს თუ არა კანდიდატის სტატუსს. საერთაშორისო თანამეგობრობამ არასოდეს არ უნდა აღიაროს ეს ტერიტორია, რომელიც რუსეთმა მიიტაცა. ჩვენ გავეცანით იმ მოსახლეობის ყოფას, საკმაოდ მძიმე ყოფას, რომელსაც ისინი ამ სამდემარკაციო ზოლში გადიან. ჩვენ ჩამოვედით ამ კონფერენციაზე, რომ ყველას უთხრათ, რომ ოკუპაცია გრძელდება დღესაც და ამას ცივილური სამყარო წინ უნდა აღუდგეს. აგრესია საქართველოში, კერძოდ აქ 15 წლის წინ დაიწყო და შემდეგ უკრაინაში გადაინაცვლა. ჩვენ ხმამაღლა ვამბობთ, რომ ამ ოკუპაციის პირობებში არასოდეს დავტოვებთ თქვენს ქვეყანას მარტო. პირველად არ ვარ საოკუპაციო ხაზთან. აქ უკრაინაში ომის დაწყებამდეც ნამყოფი ვარ და სამწუხაროა, რომ აქ მოლაპარაკებებმა ნულოვან შედეგს მიაღწია. სამწუხაროა, რომ ყველა ჩამოსვლაზე ვრწმუნდები, რომ ამ მოლაპარაკებების გზით სასურველ შედეგებს ვერ ვიღებთ და ოკუპაცია გრძელდება. სამწუხაროა, რომ ეს ქვეყნის მთავრობის პასიური ქმედებების შედეგებია. სამწუხაროა ისიც, რომ თავის დროზე რუსეთს მკაცრი სანქციები არ დაეკისრა. ახლა უკრაინის მაგალითზე სიტუაცია შეიცვალა და რუსეთს საკმაოდ მკაცრი სანქციები დაეკისრა. ამ მიმართულებით მუშაობა უნდა გაგრძელდეს. Საერთაშორისო კონფერენცია ხვალ დილიდან დაიწყება. ყველაზე გავლენიანი ადამიანები, რომლებიც რეალურად ქმნიან დღის წესრიგს არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში, უკვე იმყოფებიან თბილისში. ხვალ მათ ექნებათ კონკრეტული გზავნილები, როგორც საქართველოს ხელისუფლების მისამართით და ასევე მოქალაქეების მისამართითაც. როგორც უკვე გითხარით, მათთვის გაუგებარია თუ რატომ ეწევა საქართველოს ხელისუფლება რუსულ პოლიტიკას, მაშინ როდესაც ჩვენი ქვეყნის 20% არის ოკუპირებული.